მოგესალმებით. მე ვარ დიანა ნიკოლაიშვილი, ექიმი ფსიქოთერაპევტი და დღეს მინდა ძალიან მოკლე და საინტერესო ექსპერიმენტი შემოგთავაზოთ. ამ ექსპერიმენტის მიზანი იქნება დაინახოთ და შეიგრძნოთ, როგორ არის დაკავშირებული თქვენი სხეული, თქვენს ნერვულ სისტემასთან და თქვენს გრძნობებთან და ასევე მიიღოთ მოკლე და პატარა რეცეპტი, როგორ შეიძლება მართოთ თქვენი ემოციური მდგომარეობა თქვენი პოზის ან სხეულის მდგომარეობის მეშვეობით. და ამ ექსპერიმენტისთვის პირველი რაც მინდა გავაკეთოთ, მინდა დაფიქრდეთ რაღაცა პრობლემურ სიტუაციაზე, რომელიც ამ ეტაპზე გიქმნით თქვენ უსიამოვნო შეგრძნებებს, ეს არის ის სიტუაცია, რომელიც საჭიროებს ამ ეტაპზე გადაჭრას. და როდესაც ამ სიტუაციაზე დაფიქრდებით, მინდა დააკვირდეთ, როგორ იცვლება თქვენი სხეული თან, რაც უფრო უღრმავდებით ამ სიტუაციაზე ფიქრს. თქვენ ალბათ უკვე დააკვირდით, რომ თუ კი მანამდე იჭექით გამართულებით, თქვენი სხეული თან იცვლის პოზას და გადადის იმ მდგომარეობაში, იმ პოზაში, რომელიც კონკრეტულად თქვენთვის პრობლემურ სიტუაციებთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, როდესაც თქვენ სხვა დროს, სხვა პრობლემურ სიტუაციებზე დაფიქრდებით, თქვენი სხეული დაახლოებით იგივე პოზას მიიღებს. ანუ ეს არის ის პოზა, რომელიც არის თქვენი პრობლემური სიტუაციის ან პრობლემურ სიტუაციაზე ფიქრისთვის დამახასიათებელი. და ახლა მეორე რაღაცა მინდა გთხოვოთ, გაიხსენეთ მომენტი წარსულიდან, როდესაც თქვენ იყავით წარმატებული. ანუ თქვენ დაიწყეთ რაღაცა საქმიანობა, მიიყვანეთ ბოლომდე და არა მხოლოდ მიიყვანეთ ბოლომდე, არამედ იგრძენით კიდევაც აი ის წარმატება და ის შედეგიანობა, რომელიც იმ მომენტში გქონდათ. მე მინდა ძალიან კარგად შეიგრძნოთ ეს მდგომარეობა, კარგად გაიხსენოთ და დააკვირდით, როგორ შეიძლება თქვენი სხეულის მდგომარეობა, როდესაც აი ესე წარმატებულ და შედეგიან გამოცდილებას იხსენებთ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ადამიანისთვის ეს პოზა მეტ-ნაკლებად განსხვავებულია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის იქნება ბევრად უფრო გაშლილი და გახსნილი, ვიდრე ის პირველი პოზა, რომელიც პრობლემურ სიტუაციასთან დაკავშირებით გამოავლინა თქვენმა სხეულმა. და ახლა მე მინდა გთხოვოთ მესამე რაღაცა გააკეთოთ, მე მინდა შეინარჩუნოთ აი ეს შედეგიანი და ეფექტური სხეულის მდგომარეობა და დაიწყოთ იმ პრობლემურ სიტუაციაზე ფიქრი, რომელიც მანამდე, ანუ პირველი წარმოდგენის დროს წარმოიდგინეთ, მაგრამ თქვენი მიზანი ამ შემთხვევაში იქნება სხეულს მიყვეთ კი არა, შეინარჩუნოთ ის სხეულის მდგომარეობა, რომელიც თქვენთვის შედეგიანობასთან და წარმატებასთან ასოცირდება. რა თქმა უნდა, ამისთვის შეიძლება ბევრად მეტი დრო დაგჭირდეთ და თქვენ ამას ვიდეოს ყურების შემდეგაც გააკეთებთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ მიზანი ამ ყველაფრის. ჩვენი სხეული დაკავშირებულია ჩვენს გონებასთან, დაკავშირებულია ჩვენს ნერვულ სისტემასთან და ასევე დაკავშირებულია იმ რესურსებთან და იმ უნარებთან, რომელიც ჩვენ გვაქვს. ჩვენ ვიბადებით უკვე რესურსულები, ჩვენ ვიბადებით ყველა იმ რესურსით, რომელიც აუცილებელია ჩვენი სამომავლო წარმატებისთვის. დანარჩენს ყველაფერს ჩვენ გამოცდილებასთან ერთად ვავსებთ და ვიძენთ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რესურსული მდგომარეობა და როდესაც თქვენ იხსენებთ წარმატებას, იხსენებთ საკუთარ თავს რესურსულ მდგომარეობაში, თქვენი სხეული ავტომატურად რესურსულ მდგომარეობაში წვდომას განახორციელებს და თუ კი თქვენ იმ ამოცანაზე ფიქრობთ, რომელიც ამ ეტაპზე გადაუჭრელია,
და თქვენი სხეული რესურსულ მდგომარეობაშია, თქვენთვის ბევრად უფრო მარტივი იქნება გამოსავლის პოვნა, რადგან რესურსები, რომელიც თქვენ გაქვთ, არ იხურება, როგორც თქვენი სხეული, როდესაც თქვენ პრობლემაზე ფიქრობთ, არამედ იხსნება, როგორც მაშინ, როდესაც თქვენ ფიქრობთ თქვენს წარმატებულ შედეგიან გამოცდილებაზე. მე გთავაზობთ ესეთ ექსპერიმენტს, გავაკეთოთ ეს სავარჯიშო ყოველ დღე. ამ პრობლემურ სიტუაციასთან დაკავშირებით და ერთ კვირაში ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში დაწერეთ რა შედეგს მიაღწიეთ, რა მოგცეთ ამ სავარჯიშომ. შეიძლება არც არაფერი არ მოგცეთ, იმიტომ რომ ამ პრობლემას ბევრად უფრო ღრმა მიზეზი გქონდეს და არ იყოს მხოლოდ რესურსების საკმარისი იმისთვის, რომ ეს პრობლემური სიტუაცია გადაჭრათ, ან ეს პრობლემური სიტუაცია გამოწვეული არა შინაგანი, არამედ გარეგანი დაბრკოლებებით, რომელიც არ არის დამოკიდებული თქვენს რესურსულ მდგომარეობაზე, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ამოცანის ამოხსნა არის დაკავშირებული თქვენში არსებული რესურსების ამოქმედებაზე, დარწმუნებული ვარ, თქვენ გარკვეულ შედეგებს მიაღწევთ, თქვენ გარკვეულ აღმოჩენებს გააკეთებთ და ერთ კვირაში კომენტარებში დაწერთ, რომ რაღაცა იდეა მოგივიდათ, ან რაღაცა ახალი ძალა აღმოაჩინეთ საკუთარ თავში და ეს სიტუაცია მოაგვარეთ. მე გისურვებ წარმატებას ამ საქმიანობაში და მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით.